Manamde ki patriark masame bashi khada ke bistros meupe iopsa da mamat Ariel Zeisa Ubrailia meure misasul Europire biaxena romlebits mimdinare mavlenebze sakutar azrs khshirad gamotkvamen. Utsmindesis ganmartavit qola adamiani tavisuphalia da upleba aqs tavisi pozitsia gamokhatos. Aseve Ilia meure mtsukhareba gamotkva im faktis gamo rom presa khandekhan sasul Europirebis gamonatkvamebit aris savse. Meupe iopma da mamat Arielma sakutari azri gamotkves da es arnishnobs rom isini mtrebi arian. Brzana katolikos patriarkma sakvirao khada ke bistros. Sausari deba khandakhan sausia cheni presa sasuli europirebis suratebit ai aris iseti rogers meufeiobi mamat arieli tsuraga ratkhes satkhes Turametkes adme, tavisi azri gamotkes, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი ტრებია. ისინი ისეთივე შვილებია, როგორც ჩვენ ყველანი, ღვთისა და ჩვენი სამშობლოსა. Და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამიანს აქვს უფლება, რომ თავისი ფიქრები გამოთქვას თითქმის. ამავე ქადაგების დროს პატრიარქმა ჟურნალისტებსაც მიმართა ილია მეორე მედიის წარმომადგენლებს თხოვა არ დაუშვან ქართველი ხალხის ერთმანეთთან დაპირისპირება. ნაწყვეტი უწმინდესის ქადაგებიდან. დაუშვებელია რომ ჩვენი ხალხი ერთმანეთს დაუპირისპირდეს, ვისაც არ უნდა ვუჭერდეთ მხარს საქართველოს ეკლესიისთვის ყველა სულიერი შვილებია. მინდა გთხოვოთ, როდესაც საუბრობთ, გახსოვდეთ რომ ჩვენს უკან სამშობლოა. ილია მეორე ჟურნალისტებს ასევე სთხოვს რომ გამოთქმებში ყოველთვის შეინარჩუნონ ზღვარი. მე მინდა ვთხოვო ჩვენს ჟურნალისტებს, რომ ამით მოჰყოფენ ხალხს. ეს არის ხალხის დაყოფა. ყოველ დაუშვებელია, რომ ჩვენი ხალხი დაუპირისპირდეს ერთმანეთს. მაგალითად, რომელიმე სასულიერო პირი მივიდა რაღაც შეკრებაზე. ეს ქვეყანა არ დაიქცევა და არაფერი არ მოხდება ამით. რა თქმა უნდა, სინოდმა დაადგინა და მეც სულ ვამბობ და ვარიგებ ჩვენს სამღვდელოებას, რომ აი ჩვენი მისვლით ჩვენ როგორღაც თითქოს ხარს უჭერთ იმ ხალხს და ხდება დაპირისპირება საქართველოს ეკლესიისათვის. ყველანი თქვენ, ვისაც არ უნდა უჭერდეთ ხარს, ყველანი ბრძანდებით სულიერი შვილები. ეს არის მთავრობა, თუ ეს არის ოპოზიცია?